ქუთაისში 311 დასახელების ქუჩაა, მათგან ქალი მოღვაწეების სახელს მხოლოდ 11 ატარებს. გენდერულ დისბალანს ქუთაისის მუნიციპალიტეტის გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრი ქეთი ბერძენიშვილი აპროტესტებს. მისი ინიციატივაა, რომ ქუთაისის ქუჩების ნაწილს ქალების სახელები მიენიჭოს, თუმცა იდეა ამ დრომდე იდეად რჩება. ქეთი ბერძენიშვილის თქმით, გენდერული თანასწორობის საბჭოს თავმჯდომარე ირაკლი შენგელია აღნიშნული საკითხის სხდომაზე განხილვას დაპირდა. გენდერული საბჭოს მდივნის ანა შალიკიანის ინფორმაციით, სხდომა ამ საკითხთან დაკავშირებით ორშაბათს გაიმართება. ქუთაისში სამწუხაროდ და საერთოდ ზოგადად საქართველოში არის ტენდენცია იმისა, რომ უფრო მეტი ქუჩის სახელი არის მამაკაცთან დაკავშირებული და ნაკლები არის ქალის სახელები. არადა ქუთაისში მაგალითად ყავდნენ ისეთი ქალები, რომლებიც ნამდვილად იმსახურებენ, თუ ვინმეს გვარსახელი უნდა იყოს ზოგადად ქუჩის დასახელება. ყავდნენ ისეთი ქალები, ვინც იმსახურებს, რომ მათი სახელები იყოს მაგალითად კატო მიქელაძე, ქრისტინე იგივე ჩიტო შარაშიძე, ნინო ტყეშელაშვილი, მინადორო ორჯონიკიძე, ესენი არიან ქალები, რომლებმაც შექმნეს ძალიან დიდი მოძრაობა და დღეს თუ ქალები რამეს წარმოვადგენ და არის მაგათ დიდი დამსახურება ნამდვილად და კიდე ეს ბრძოლა რა თქმა უნდა გრძელდება. მე ჯერ კიდევ შოთა მურღულიას მერობის პერიოდში შევიტანე განცხადება მერიაში, რომ როდესაც იქნებოდა ქუჩების ახალი სახელდება, განეხილა პატივგების კომისიას და ამ ქალების სახელები მინიჭებოდა ქუჩებს. მაშინ დამპირდა ბატონი შოთა, რომ ეს მოხდებოდა ასე, იმუშავებდა პატივგების კომისიასთან, მაგრამ ნუ გავიდა წლები და ისევ ისი არის და ეხლა ხანს, როცა სულ ახლა ბოლოს ხდომაზე მოხდა ახალი სახელების მინიჭება, ნამდვილად გამოიწვია ჩემი აღშფოთება ამან და Facebook-ზე პოსტიც კი დავწერე, რომ რა გახდა ბოლო-ბოლო რომ ქალების სახელები მიენიჭოს. ვინაიდან მე ვარ ასევე გენდერული საბჭოს წევრი, ბატონმა ირაკლი შენგელიამ, რომელიც გახლავთ თავმჯდომარე და ამავდროულად საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი, ის შემპირდა, რომ ვიმსჯელოთ აი ამ ფორმატის ფარგლებში და გავუწიოთ ლობირება შემდეგ უკვე საკრებულოზე და იმედია რომ აი ამ გზით, აი ამ ფორმატით მივაღწევთ იმას, რომ ქუთაისში გვექნება ამ ცნობილი ქალების სახელობის ქუჩები. სამოქალაქო მოძრაობის რუსეთი ოკუპანტია იმერეთის ორგანიზაციის ხელმძღვანელი ქუთაისში მოსკოვის ქუჩის არსებობას აპროტესტებს. გიორგი გველესიანი დამპყრობელი ქვეყნის დედაქალაქის სახელობის ქუჩის არსებობას გაუმართლებლად მიიჩნევს და თვლის, რომ ქუჩას სახელი უნდა შეეცვალოს. ჩვენი გადამღები ჯგუფი მოსკოვის ქუჩაზე იმყოფებოდა, თუმცა იქ მაცხოვრებლებმა ჩვენთან საუბარი არ ისურვეს. იმ პირობებში, როდესაც რუსეთი ისტორიულად არღვევს ჩვენს სუვერენიტეტს საზღვრებს, როდესაც იტაცებს მოქალაქეებს, როდესაც საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებს ამ წუთასაც კი წევს ატოცის ტერიტორიაზე და სხვა შიდა ქართლის ტერიტორიაზე, ჩვენ სამოქალაქო აქტივისტებს სამოქალაქო პლატფორმა რუსეთი ოკუპანტიას მიგვაჩნია, რომ ჩვენს ქალაქში, ქუთაისში არ უნდა არსებობდეს ოკუპანტი ქვეყნის დედაქალაქის ქუჩა. ჩვენ ინიციატივით შევედით მერის მოადგილე ქალბატონ ნინო თვალთვაძესთან, რომელმაც მზაობა და გვერდიდგომა გამოთქვა ამ საკითხთან დაკავშირებით და ასევე გავედით მოსახლეობასთან, მოვისმინეთ მათი აზრი ორად გაიყო, არიან მოსუნეები, რომ გადაერქვა სახელი ქუჩას და ასევე არიან ისეთი ადამიანები, რომელსაც არ უნდათ ამ ქუჩის სახელის გადარქმევა. თუმცა საბოლოო ჯამში ჩვენ კიდევ განვაგრძობთ მოლაპარაკებას მოსახლეობასთან და აუცილებლად ამ ქუჩას გადაერქმევა და დაერქვა გიორგი ანწუხელიძის სახელი. ასევე პლუს ამას ჩვენ ასე ვთქვათ თანხმობას ვაცხადებთ, რომ ბევრი დამსახურებული ქალის სახელი დაერქვას სხვადასხვა ქუჩებს. სამოქალაქო აქტივისტი აკაკი საღინაძე ამბობს, რომ ქალების დასახელების ქუჩების სიმცირე თვალშისაცემია და მიიჩნევს, რომ ადგილობრივ ხელისუფლებას აქვს ბერკეტი ეს ყველაფერი შეცვალოს. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ჩვენ ვერ ვაფასებთ ქალებს სათანადოდ და მათ როლს საზოგადოებას წინ ვერ ასე ვთქვათ ვაჩვენებთ. ქუთაისშიც არის ეს პრობლემა, ჩვენს წინ ქუჩების უმეტესობა არის მამაკაცების დასახელების და მათ შორის ქალთა უმეტესობა, რომელთა სახელებსაც ატარებს ქუთაისის ქუჩები, ძირითადად არიან მხოლოდ ჩვენთვის კარგად ნაცნობი წმინდანები. მე პირადად ვუერთდები იმ მოსაზრებას, რომ ქუთაისში არსებულ განსაკუთრებულ ცუდი დასახელების მქონე და როგორიც არის მაგალითად მოსკოვის ქუჩა, როგორიც არის სხვადასხვა ასე ვთქვათ ტრული თუ მიუღებელი ავტორიტეტების დასახელების ქუჩები, ძალიან კარგი და რადიკალური ცვლილება იქნება
თუ ჩვენ აი მამ ქუჩებს შევუცვლით სახელს და დავარქმევთ ღირსეულ და ასე როგორც მაგალითად კატო მიქელაძე რომლის ქუჩა საერთოდ არ არის ქუთაისში და ადგილობრივი თვითმმართველობა ეს არის დამოუკიდებელი ორგანო რომელმაც უნდა მიიღოს გადაწყვეტილებები დამოუკიდებლად რა თქმა უნდა მან უნდა გაითვალისწინოს საზოგადოების დამოკიდებულება თუმცა ის რომ მოსკოვის ქუჩა არ უნდა ერქვას ამას არ ჭირდება მოსახლეობისთვის აზრის შეკითხვა რადგან ეს არის ქვეყნის გაცხადებული პოლიტიკა რუსეთი არის ჩვენი მტერი შესაბამისად ადგილობრივ თვითმმართველობა მათ შორის ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიამაც უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება რაც შეიძლება ჩქარა და დამოუკიდებლად ქუთაისში არსებობს მსახიობების ვერიკვან ჯაფარიძის, სოფიკო ჭიაურელისა და ნუცა ჩხეიძის, მწერალ ეკატერინე გაბაშვილის, მხატვარ ელენე ახვლედიანის, მუსიკოსი დების იშხნელების ქუჩა, ასევე თამარ მეფის, ქეთევან წამებულის, წმინდა ნინოს, პოეტების, ლილი ნუცუბიცისა და ლესია უკრაინკას სახელობის ქუჩები. გაიზრდება თუ არა იმ ქუჩების რიცხვი, რომლებსაც ქალების სახელები მიენიჭება, დრო აჩვენებს.